საგანმანათლებლო სივრცეებში სწორი აკუსტიკური დიზაინის შერჩევა ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევაა. საკლასო ოთახები, აუდიტორიები, სპორტული დარბაზი, მულტიფუნქციური სივრცე, ბიბლიოთეკა, მუსიკალური ოთახი, კაფეტერია და ყველა სხვა საერთო სივრცეები ქმნის ინდივიდუალურ აკუსტიკურ გამოწვევას. დიზაინის მდგრადი განვითარების სტანდარტი მოიცავს აკუსტიკურ ნაწილსაც. საკლასო ოთახებში საჭირო ხმის შთანთქმის ინდექსი 0,90-ია, ხოლო რევერბერაციის დრო არაუმეტეს 0,6 წამი. 4 მეტრზე მაღალი ჭერის მქონე სივრცეებისთვის ხმის შთანთქმის ინდექსი მინიმუმ 0,75 უნდა აღწევდეს, ხოლო რევერბერაციის დრო არ უნდა აღემატებოდეს 1,2 წამს. საბედნიეროდ, ეს ყველა პრობლემა მარტივად გვარდება აკუსტიკური სპრეის და აკუსტიკური პლასტერის მეშვეობით. სონა სპრეი K13 ერთ-ერთი საუკეთესო პროდუქტია მაღალჭერიანი სივრცეებისთვის, რასაც მისი ხმის შთანთქმის მაღალი დონე და შუქის არეკლადობა განაპირობებს. 35 მმ-ის სისქის სონა სპრეი K13 შთანთქავს არასასურველი ხმაურის 90%-ს. მხოლოდ 20 მმ-ის სისქის სონა სპრეი FC საკმარისია იმისათვის, რომ ხმის შთანთქმის ინდექსი 0,7 გახდეს. სონა სპრეის ყველა პროდუქტი შეგვიძლია გამოვიყენოთ პრაქტიკულად ნებისმიერ ზედაპირზე. სონაკუსტიქსის აკუსტიკური პლასტერის გამოყენება უმჯობესია იქ, სადაც სასურველია წმინდა გლუვი ზედაპირის მიღება, ეფექტურ ხმის შთანთქმასთან ერთად. სამივე პროდუქტი კლას 1, კლას A ცეცხლმედეგობის კატეგორიისაა. ისინი გამოირჩევა ჭერის სიბრტყესთან მაღალი შეკავშირების უნარითა და გამძლეობით, რაც გარანტიას გვაძლევს მათ უსაფრთხოებასა და სანდოობაზე. სტანდარტულ ფერებთან ერთად პროდუქტის შეკვეთა შესაძლებელია თქვენი სკოლის ინდივიდუალური მოთხოვნების შესაბამისად, იმ ფერებში, რომელიც თქვენთვის არის სასურველი. დაინტერესების შემთხვევაში დაგვირეკეთ ქვემოთ მითითებულ ნომერზე, ან მოგწერეთ ჩვენს ელ-ფოსტაზე.